ქადაგიშვილი ჰერმან საბო ჩაწერილი. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები ჩვენ საზოგადოებას. რადიკალური ოპოზიციის პოლიტიკურ ამორალობას და უზნეობას საზღვარი არ აქვს. ეს კრიზისი კოლექტიური ნაცმოძრაობის უდიდეს ნაწილს გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებია. რომ აღაფერი გავიხსენოთ 2012 წლამდე არსებულ ვითარებაზე, არა იმიტომ რომ ეს გახსენებათ არ ღირს, არამედ იმიტომ რომ საზოგადოება მე ძალიან კარგად იცის ყველაფერი. აი თანამედროვე რამოდენიმე წლის ისტორიას რო გადავხედოთ, ისეთ ფაქტებს ავაწყდებით, რომ შეძრწუნდება ადამიანი. ნიკა გვარამია ჯერ იყო და ისეთი სიტყვებით ლანძღავდა სალომე ზურაბიშვილს, რომლის წარმოთქმაც კი ადამიანს გეუხერხულება. აქეთ ხაზარაძე ჯაფარიძე თვალთხარიას ეძახდნენ გახარიას, ის კი თაღლითად მოიხსენიებდა მათ და დღევანდელი მოცემულობა როგორია საზოგადოებამ კარგად იცის. მათი მედროშე ზურაბიშვილის ფანჩატურში, რომელსაც სავსებით სამართლიანად ომის ქარტია უწოდეთ, ჩვენ ცდილობენ ეს ძალები გაერთიანება, ცოტა უჭირთ, ეთყობათ აშკარად, რომ დავალება აქვთ მიღებული ქვეყნის ფარგლებს გარედან, მაგრამ ამ საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ ეს უსამშობლო ადამიანები გარკვეულწილად გაერთიანებას ახერხებენ. და საინტერესოა ის, თუ ვინ არის რეალურად დღეს მათი მედროშე. ზურაბიშვილი, რომლის მარგალიტებიც ჭალებში კარგად არის ცნობილი ჩვენი საზოგადოებისთვის, ორს გავიხსენებ ბოლო დროს ასე გადმოფრქვეულს ჩვენი საზოგადოებისთვის აშკარად დასანახად, აღსაქმელად. ერთი ეს არის ის სეგრეგაცია, რომლის უფლებაც მიცა თავის თავს ზურაბიშვილმა, ვისაც ღირსების ორდენებს ეხებოდა საქმე და რომლის არც მორალური უფლება პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, და არც არანაირი კომპეტენცია მას არ გააჩნდა. და ის ადამიანები, რომლებმაც საქართველო გაამარჯვინეს პირველ რიგში, შეეცადა მათ დაყოფას და მის გათვლას, თუ ვინ ღირსია ღირსების ორდენის და ვინ არა. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ეს ეგრეთ წოდებული მის მარგალიტი, როდესაც დიპლომატიურ კორპუსს დემარშისკენ მოუწოდა. ეს უზნეობის და ამორალობის კიდე ერთი ხაზგასასმელი ფაქტი მთლიანად სრულად საქართველოსთვის. რა თქმა უნდა, მას ეს არ გამოუვა და დიპლომატიური კორპუსი, საგარეო საქმეთა სამინისტრო, ჩვენი სახელმწიფო და მთავრობა თავის ადგილას მყარად დგას, თუმცა ეს კარგად აჩვენებს სალომე ზურაბიშვილის რეალურ სახეს და რა მძიმეა, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი მოქმედებს არა ქვეყნის კონსტიტუციით, არამედ გარედან მიღებული დავალებებით. ამ ყველაფრის ფონზე არ უნდა გაუკვირდეთ არავის, არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ, რომ ამ უზნეობის და ამორალობის ჭაობში, სადაც არის რადიკალური ოპოზიცია, ის არჩევნები, რომლებიც არის მოახლოებული ოქტომბერში, რა თქმა უნდა, სწორედ იმ შედეგით დადგება, რასაც ჩვენი საზოგადოება ისურვებს და ჩვენი საზოგადოებისთვის კიდე ძალიან მარტივი გასარჩევია, მეგობრებო, ვის უნდა მიცეთ, ხმა ერთხარეს დგას ქართული ოცნება თავისი უწყვეტი პროგრესით, ეკონომიკური განვითარებით, თავისი მშვიდობით, საქართველოსთვის ზრუნვით და ქვეყნისთვის ზრუნვით, არა ვიღაცის ინტერესებით, არა სხვა ქვეყნიდან, არამედ პროქართული და ქართული სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე საქმიანობით. და მეორე მხარეს დგას პოლიტიკურად სრულად ამორალური, გაკოტრებული, ამორტიზირებული ოპოზიცია, რომლის ადგილიც ქართულ პოლიტიკურ ავანსცენაზე, რა თქმა უნდა, არ არის და ამ ყველაფერს ისინი პასუხს მიიღებენ ოქტომბერში. დიდი მადლობა. ირაკლი ქადაგიშვილი, თეონა აკურვარდი. Colo que